ეს იქნება ჯერჯერობით ჩვენი ლუკას ბანერი. სალონს რო ვხსნით. დიუმას ქუჩაზე. ეხლა ქვია კოხტა აფხაზის ქუჩა. ძალიან მიყვარს ხოლმე ექსპერიმენტები და დავინახე ეზოში დგას შესანიშნავი აი ეს. არც ვიცი ვისია. ავიღე, მივედი და ვითომ უნდა გავაქანო ეხლა. დამინახა, გადამიღო ეგრევე სურათი და დამხატა. აქ კიდევ მოვიდა უცებ. ეს როგორ მოგივიდა, ეს რანაირად შვილო, რა გეშველება და მოკლედ ვიყავი ძალიან ძალიან დამწუხრებული, მაგრამ ყველაფერი კარგად დამთავრდა. წამოხდა და ისევ დაიწყო სირბილი. ყოველ ღამე გადიოდა და ხატავდა ღამის თბილისს. ყოველ ღამე და მე ესე ველოდებოდი კარებთან. აბა როდის მოვა, აბა როდის მოვა და თუ ადრე მოვიდოდა, კაი ხასიათზე, კაი სახე მქონდა და თუ არა და მე იქიდან ვემუქრებოდი, არ დააგვიანო იცოდე, არ დააგვიანო. და თუ უკვე ძალიან დააგვიანებდა, აბა მაშინ მეჭირა ბოთლი ხელში და იცოდე. დავაგვიანე. დავაგვიანე დაახატა ამ.